დაიწყოთ, რომელ წიგში ხვდებით რაფაელ დე ვალენტეს? შაგრენის სკოლა. სწორია სადორ წერელი იური ანდროხოვიჩი, უკრაინელი. სწორია რა ქვია სახელად მაუსის ავტორ შპიგელმანს? არტ შპიგელმანს. სწორია რა ქვია კრიმინალების ქალაქ სამსო პირველში? კამორა. სწორია მინდა წერა და აღარა მინდარჩა? აგატა კრისტი. სწორია დარჩინების კულბაკების ავტორია ბრუნო? შულცი. სწორია რომელი ღმერთის შვილია პერსევსი? ზევსის. სწორია ჰარუკი მურაკამის ნადირობა? ცხვარზე. სწორია ვისი კიდელზე მოგვთრო კარლოს პუენტესმა? არტემიოკროსი. სწორია ვისი ლექსია ბარდნავა? ასათიანის. სწორია რა ქვია სკოლას რომელსაც იგორ კარკაროვი ხელმძღვანელობს? შემდეგი. დრუმსტრანგი მინდა წერა უკაცო სახლი? ბიოლმა. სწორია ვინარიან ერთმანეთისთვის გარგანტუა და პატაგროელი? მამაშვილი. სწორია როგორ დედაკაძემ გვიამბობს? თავსაფრინა. სწორია შექსპირთან რამდენი შვილი ყავს პოლონიუს? 2. სწორია რომელ წელთან ხვდებით გულების დედოფალს? კეროლი. სწორია რა გვარია ჯეინ ოსტინთან ელიზაბეთი? ბენეტი. სწორია რა არის წყალზე სალონ ბენზესთან? სწორია სადორ მწერალი ერლენდ ბლუ? ნორვეგიელი. სწორია ტოლკინთან რა არსება ლეგოლასი? ელფი. სწორია სადორია პიერ ბომარშეს დალაკი? სევილიელი. სწორია რომელ ნაწარმოში ხვდებით იანგულის? ჰელადოს. სწორია ვის სახლის დაცემაზე მოგვითხრო ედგარმა? სწორია სტივენ კინგის წვანე? მილი. სწორია ვის სიგნია მკვდარი სახლის ჩანაწერები? დოსტოევსკის. სწორია. დრო ამოიწურა და ცოტნეს. დაუგროვდა 24-2 პასუხი. აპლოდისმენტები. ციგნების აროს ისტორიაში ერთ-ერთი საუკეთესო, კონკრეტულად კი მეორე შედეგი, სულ ერთი კითხვა და რეკორდს გაიმეორებდი, თუმცა ეს უბრწყინვალესი შედეგია. 24-2 პასუხი. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.